İşçerim kolu tertmedik misa tüm savukayım telli kvekada hiç noks okos Kutaysar pedagogus. Maşası şey gebet, nutsa pruize podişi. Mediyaki piyani. Მოგესალმებით ყველას. ო, გამოკეპილას. ხალო კოსტუმში. დაჯეკ, დაჯეკ. ლაგაცინებს. ყველაზე. ლაგაცინებს. ლაგაცინებს. არაფერი მას. როგორ ვზანდებით, ქაბატონო მედია ვასაუბრო. კალგად, შო? გადასარევა. თუმცა ჩემი ახსრდილი ბავშვი გოვნიყოთ. ჩემ ხელში გაიზარდა ფაქტიულად და მე ვასწავლიდი, გასმით, მე ვასწავლიდი. სულ ხალტი, ხალტი დავალება, დავალება, დავალება. აბაბას, აბაბას, ამო, ასმომცემ დავალებას, ესეთი ხალტი იყო სულ. მომისმინე, შენ როგორ ახალ? მამას ხატავებს? არა, ბაცო. არა. ესე იგი, ახლა მოგვიწვიე ჩვენ იმედის გადაცემა. Da ღია გაკვეთილი უნდა ჩავატაროთ ასე რომ ვთქვათ. აგელა დუტამაფასებს და თქვენ ველა. მაგრამ დამაფასა ვიღაცამ ბატონმა. ეს არც პოლიტიკოსის შვილია და არც მინისტრის. მაგრამ ტავიზეში ომით მიაღწია ყველაფერს. ის ჭლომა და გამოუვიდა კიდეც. აგლა მსახიობიც არის. ნიჭი ძიმე თქვი, დუტა. წამყვანი ვარ კიდე. ხო, წამყვანი ასე შემდეგ. ახლა ბატონო მედია, ერთი შეკითხვა მე ქუთაისში რა ხდება? Kutayşı, Kutayşı zogadat Kutayzi axla yumoristuli khalakiladi Kutayzi xo makaze axla velapes ve davamatep me da sakmeni khalxi ari zogadat Kutayzebi dilit kebian mzestan ertat kesmit chanda chevle makaze iqidian mzesumzi da ludi ase shemdeg tajdebian birjaze dilidan dilidan ses absurdi asreben amoslas amoslas გოდიდან საფეჩხილაზე გადაინაცვლებენ საფეჩხილა ჭომად ამას ახლა გაძლება და ყნაპები ყო უნდა შენი ჭიმინე კი როგორ არის ხო ყველაფერი უნდა მაგას ყველაფერი ბატონო მედია როგორ მოგეწონათ თბილისი დღევანდელი თბილისი თბილისი მომეწონა კაც თბილისი ჩემი დასაწუნე და აქ მაგრამ ქართველები მარტო შემთხვევით პირველი სკოლის წინ ილია და აკაკი სხვა სხვა უცხოელ არა კაცო კი არაფერს არ კაცო ამ უცხოელებს მაგრამ ჩემი ქართველის მედოდა რაღაც ანუ ავიწყობ ქართველს მაგათ ავგიწყობ ავიწყობ ვიღაცა კაცო მაგრამ გულში იმყავს მაინც ქართველი გესმის ასლობალა რა თქმა უნდა მე როგორ არ მესმის შენ მაგას სულ ناس გადაცისფებულია ახალობა ბინა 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 ამომეხჭოს წამოდით თქვენ დაკპატიებთ მეჩხუმში ატანაკობი და ჩაძვები ბიჭო მაგ ჩადაში ლამელ გამონიე მაგ საწმენდი იბუყნება სულ ბუფეტი მაგ დუპლასი მაგ ოღონდ მასალები მყავდა აა და დაწინებული ვარ ყველას ყავდა ეგეთი მასალები სკოლაში ა უმისმინე შენ გამორჩეული მოსწავლეები ყავთ გამორჩეული თათელიშვილი იყო ეს თათელი თათალეშვილი, თათალეშვილი. თათალეშვილი იყო ესე და ისე მაწამა ერთ დღეს დუტი, ისე მაწამა დუტა ერთ დღეს. ასე იმას და რაღაც დაადექი თათალეშვილი მოყევ დავალებ მოყევი დაგიწელიას ბრეულში თქო და ასე ახლა ამის მე ვენდობი თათალეშვილს და ყვება რაღაცა დაგვედ გაიყულე ან მაშვი ან უკა ყანძეს. მე კი ეს ალუყურებს და თაყვება და მომაცე შვილო აგელ ეს ეგრე თქო წავიღა აღაფეთა უწეზია ტელექს მას მაგ დავალებ მას მაგ რაგატილებს შვილო რაგატილებს მას მაგ დაატილე ნუტელიყა რაგატილებს მომიშალა დუტა ეს ხალი შედავები ისე მომიშალა გეძები აქედან ლო შემოვდივა დამშვიდებული ტელი ჰარმონიით აქედან გავდა 220 წნებით ტელი ჰარმონიით გრამით ხესახოცი მომეცით ხო ხო მე მოგცემ დუტი თამია თათე თათალეშვილი თათალეშვილი აგელ მადლობა აბაფს ეს იცის რომ ხალხი ამის იმპროვიზაციებზე ტირის ხოლმე სიცილისგან და თან დაგაქვთ ხო ქალბატონო
ალაპობა დასვიშოვებს. ალა, ნუ გეჩინდა, შენ აღარ მაგას კაკადლებდი? კარგი მოსწავლეები ხო გყავთ? დაუსწრებელი ფაკულტეტის ყველა კი არ ქვი ამას. არა ამყავს. არა? არა ამყავს. ათიანს არ უწევთ არავის? ამყავში ლო შემოვდივა რაღაცა ცუდი მეუფლება. ცუდი, ცუდი მეუფლება ამ კლასში ლო შემოვდივა. რატო, რატო? რატო და ხან დეასი თავის სტიქიაშია ძილსადანი, მეორე ბუზებს იცვლის, ასეა გენაცვლადე. აბა ეს დუტა, რა ის ბუზებს მისმენდა სულ კაპაციცებით, კაპაციცებით მისმენდა სულ. ია. დავალება და მოგცე, დავალება, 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 მისცემი დავალებას კიდე, კიდე, კიდე და კიდე. გახსოვთ? მახსოვს. იმიტომ? დაბრუნდეს ნეტა მართო. იმიტომ ზივარ ეხა აქ. ცოტა სულუტი კი იყავი, მაგრამ არა უშო. ეხა ცოტა სულუტი თუ არ არის ბოში, ისე არ შეიძლებაო ამბობენ. თავხედი ხო არ ვიტო? როგორ გიკაცება, როგორ გიკაცება? ვასაკს კდა ბიჭო ამ ხელა კაცებს. გამახსენდა ბავშვობა თქვენი გაკვეთილები, მედი ამას. აა ყოველ როგორ მინდა ის წასულიო და ვიბრუნო, მაგრამ სადაც გადის წვები და ბერდები და არაფერი გეტყობათ, გადასარევად გამოიყურები. ხო, მიყვარს მე მოწესრიგებული კანები და ზოგადად მიყვარს მოწესრიგებული ლობა. ხო გესმის? ასე ვიყავი მაშინაც. რა თქმა უნდა, მახსოვს. რა თქმა უნდა. მოკითხვა ხო არ გადავცეთ ვინმე? აბა ხო, ფებია ჩემ ამაბალა, აქედან ხელი დამიქნიეო, ლუა დაუქნიო ახლა, დაუქნიე. დაუქნიე. ფებია თქვენს დაუქნიო, ბატონო მედია. სიალა, სიალა. სიალა ბებიას. სიალა ბებია. თქვენ გეიხარეთ, ქალბატონო ციალა. მეოლესაც ცალო. აწიე მაგხეზი. ცალო, ცალო. ცალო. ამნაი, ამნაი კაცად გაღიარე, ამდე მოუყევი. ამბოჯანზე ცალო წველი მაგყოლე? ცალო? მე ვერ გამოვთქვა სიტყვას, ყოლა თუ შელაგჭირს. ცალო. ახლა მე იმდენი დეიდები და მამიდები ვყავს, აქ ერთი გადაცემის ფორმატი არ ეყო პაკიდან, ხელი დაუკნიო. ოთხი მამიდა მყავს და ორი დეიდა ფოთაშორის. ეხა ყოლა წელი ქვეყანა გიყურე და ბარიღა მე-3 ხსენით გავიმეორებ იმ თქვენ ძველ ახსნილს და აი ვაყურებელსაც ავუხსნათ ქვეყანას, ახალი კაი გაკვეთილი ჩაუტაროთ პატარა. გთხოვთ. ნახეთ. აი, შეგიძლია მოთხრობა და ლექსი არის თუ სხვა რაღაცა. მოთხრობაში შეგიძლია გადააკეთო შენი სიტყვები, რაღაცა შენი სიტყვებით მომიყვეთ ასეთ მაგრამ ლექსი, ლექსი სულ სხვანაირად თითქმის. არცეთი სიტყვა არ უნდა გამოტოვო. ზუსტად უნდა ჩააჯილო, გესმით? ასე შეიძლება გადასწესო რაღაცების. ახლა ავხსნი მე არწივს. როგორ? არწივი. მათანა ბიჭო, მაგა დილიზახნა. ახლა შეგეძლო მათებია შენიშნები. და სიღლიჯები, ვა? ესენი ამაწლი ახლა შენ მიებატე ამ გენიზებას. აა, არწივზე გადავიდეთ. თათლა ჩამორჩენილა ეგი მასალა, რა გაქვს? შენთვის თავიდან ამას ყველაფერი ასახსნელი დუტა. ლაგმე შველდება. ჯო, სუსი იყოს, სუსი. გავიცინეთ ყველაფერს, ახლა გაჭუმდით. უკეთ. ესე ლექსი უნდა მოყვეთელი გრძნობით. პოეტი რას გრძნობდა, იმ წუთს უნდა გადმომცე. უნდა აგრძნობინო მთელ კლას და მეც უნდა გადმომცე. გესმის? არ უწივი ნახე დაჭრი. ყმამ ყოლნებს ეომებოდა, ეწადა ბეჭავს ადგომას, მაგრამ ვეღარ ადგებოდა. ცალობს თას მიზაზე მიითლებს. გულის პირს სისხლის წხებოდა. ვა, და თქვენას აყვავებო. ცუდო ჩაგიგდეს ხელა და თოლება ნახავდი თქვენს ბუმბულს, გაშულეს გაფანტულს ველადა. აქ ახლა ვერ ვიწყებ ამას, ნამდვილად მეკუთვნოდა ტაში. ხო, ამით კი ტოვებს ბავშვებო საფიქრად. თქვენ ხელშია საქართველოს მომავალი, როგორ ააყვავებთ, როგორ ააშენებთ. მეტი შემდეგი არ იყოს თქვენ საქართველოს ააშენოს. აი, მოვჭიდე. ნუ ხართ ასე პესიმისტურად განწყობილი, ქალბატონო მედია მასწავლებელო. დაუსწრებელი ფაკულტეტი, ხო გინახია, დუტა. ხო გინახია, ეს კალკი ბავშვებო როგორ არ მაბლაზებ და არასოდეს. ხო დუტა.
მიბაძეთ, მიბაძეთ დუტას, დიახაც მიბაძეთ. ხო და წავედი ახლა მე გენაცვადე. ძალიან ნელები მომიშალეს, დამთავრდა ჩემი გაკვეთილი სტო. ნახვამდის. კარგად დავდებოდეთ. კარგად დავდებოდეთ. ეხა მე შევეცდები როგორც დამწყები ილუზიონისტი პატარა ფოკუსი ჩამატარო. აბა, ნუცა, დაგვიბრუნდი. არ გამომივიდა. გამარჯობა. აი მე ასე რომ მოხედი დაჯექი. რა მაგარია? ჩეულებრივ ლაპარაკობ? ხო. დაბელაპარ მომიყევი რამე? მე ვარ ნუცა ფუიძე, 11 წლის, ვარ მე-6 კლასელი, ცხოვრობ ქუთაისში და ლეჩხუმში. და პაროდიებს როცა არაკეთებ, რითი ხარ დაკავებული? ძიებს აწყობ. რა? ძიებს აწყობ. ძიებს აწყობ. და დედაჩემის მაღაზიაში ვყიდი. აქ გაშიგვინა ამ 11 წლის ბიზნესმენი ხალი ყოლია სტუმრად. ესეც მორიდებული ხარ ცხოვრებაში? მართლა? აი იმას რა, აი ხოზავ რაღაცეებს და ამბავა ხალხს რომ მიიხატო, უცო ცხადაი. იქ არ მცხენია იმ როლში რო ვარ. იქ არ მცხენია, ესეც მცხენია? კი. მართლა? ცოტა, ცოტა, ცოტა. ო, მეც ესე ვარ. ვის თანეთ მოხვედი? დედასთან, მამასთან და ჩემს დედაჩემს მეგობართან. დედას მეგობარები სულ აა დაიდაშულებთან. დიდი ხანია ესე პაროდიებს აკეთებს? ასე აქტიურად 1 წელია დაახლოებით რაც პაროდიას აკეთებს. ზოგადად კი სუ არტისტობდა კი. ნეტა ვინ უნდა გამოვიდეს? სახიობი. კარგია. გამოსული ხარ ჩათვალე. მაგარი რამეა. ოჩა. პოპულარული რაც გახდი რა შეიცვალა შენ ცხოვრებაში? აი ამ ინტერნეტ სივრცეში აქტიური ხარ ძალიან. ჩემ ცხოვრებაში აი გარეთ რო გავდივარ ბევრი მცნობს გარეთ. კი კიდე რა შეიცვალა იცი? ზოგი მასწავლებელი ჩემს სიტყვებსაც იყენებს. იყენებს უკვე? მე მაქვს რა იცი შეთვის საჩუქარი. იაიასა! მადლობა! საფრთხე კორეული ბრენდია ესა და მადლობა დიდი. ძალიან საინტერესო პროდუქციაა და აბედნიერებს ადამიანებსო. იოიოსო შენ და აუცილებლად ლოკომოკოს ლომი სტუდიაში. აუ! გამარჯობა. გამოვა. გამარჯობა. გამარჯობა ლომო. მადლობა დიდი. მე ჩამომარჩი ხე. უი, დე რა სიმძიმე. მომე. ხო, მადლობა, დუტა. ჩვენი სტუმარი იყო მედია ყიფიანი კი არა და ნუცაფრუიძე. ნუცაფრუიძე.